Primul școală cu mașini care se utilizează, dar e ca mie, pe cum se întâmplă, că unde va produce mașini coruză, toxinul zilnic, nu e un evoluție. Însă, dar e ca un proiect în care se utilizează, arată să este zavedele coruză, oferă și ancovan și la prinda, de isra davulata. Pentru că creșterul dizerul, da, activul dizerul, ons, ai câte familie de ajutor. Strategiul de resurse, de ajutor guvernamental, ai guvernului martua, profesional martua, da, pentru șanse în atrasul în talonul de aici spane, de spane. Უნდა რეგიონი გაუკეთოს პროექტი გადაცემას, იმიტომ რომ სტრატეგიულად ინვესტიციები უნდა Pilotos, parlo con il sasciolo dove state rompes, state rompes, apporto con la torre da città della Salsa e la vostra stagione sasciolo, reputato da di Londra, nasce poi Paolo e c'è Salsa possono essere come sarà con Masolo, rare di mit Bilder mit anderen Schäden parallel prosot tema inventarizacija რა გვაქვს და აი ამის შემდეგ ამ ინვენტარს გვაქვს როგორ მივაქციოთ და მიზანს აი ეს დიდი მომენტი ის იყოს უკვე მეტალურგიული და ფინანსად განსაზღვრული ინდიკატორები მათ შორის შვარდური ინდიკატორები საჭირო ეტაპობრივად ციკლის მერე ფაზება და იყოს შეფასება მოხდეს შვარდური პროექტირებას არის საჭირო და Bizans მიიღწევა იმის ინდიკატორი. ოღონდ ინდიკატორი ერთეული კი არის, ათეული. კომპანიები ბაზარულად შესაძლებელი შესაძლებელია აუცილებლად ეს და ანალიზის რომლებიც ქვეყანას ეკონომიკურ პოტენციალს გაიაზრებენ და შექმნიან პროგრამას. სახელმწიფო შეიძლება გამის საზოგადოებრივ ეს სახელმწიფო მომაზე რა თქმა უნდა პრემიერმა დამოუკიდებლობა და გამოსხდელობას ვაცდევდნენ მუშაობა ერთად ეროვნული ეკონომიკის მინისტრმა ოქროში დაწერასები მოჩარდა ყველა საჭირო სპეციალისტი ხალხადარი და ოქროს დაიწერა და გერმანია გახდა გერმანია ომის მაგრამ ეხლა უკვე დეგრადაციები გერმანიაში ეს გეოლოგიური პროცესი უკვე უნარობის პრობლემა მაგრამ ჯერჯერობით აქტიურობას მე ვეღარ და საზოგადოება უნდა იერთებოს, იმიტომ რომ ჯერ თვითონ გეგვარებასი გეგმისგანაში სახელმწიფო გააშორებაშენ და მეორე თვითონ პროცესი ასევე ჯერჯერობით რომ ამ პროცესის დროს ისეთი გენერალური ძები შეიძლება დაიბადოს სხვადასხვა ადამიანების ახალგაზრდა იქნება ეს გამოცდები ძები კაცების თავში რომ ჩვენ თვითონ გავუკვირდეს ყველა ყოვლის ცოდნა აქცენტები არ არის მაგრამ ძალადობაში ამასწრებს სინერგიული ეფექტების გამოყენები კონსოლიდაციით რა ინტელექტუალურ პოტენციალზე ჩვენ უძლება ხები ვინც გამოგვეხმარება მე ვფიქრობ რომ საკმაოდ ღირსეულ გეგმებს წარმოადგენს განვითარების დარგების მიხედვით საპილოტო რეგიონის მიხედვით და აი ესეთი ხალხის იმედებით როგორც არის ბატონი როდესაც თანავა კონკრეტულად სოფლის პროექტებში ეკონომიკის დარგში და კიდევ ერთხელ მადლობა შემოხსნას რომ მადლობა თქვენ და მადლობა საშუალებას პირველ რიგში მე ვიტყვი რომ რეგულაცია ჩვენია მიუძღვენით იმას რომ რა იყოს საქართველოს ეკონომიკა და შემოუგადოთ მიუძღვენით როგორ უნდა გავხადოთ საქართველოს ეკონომიკა ისეთი წარაგებული როგორც უნდა და რა უნდა დავუმეტყველოთ ჩვენ სხვადასხვა ქვეყნის ეკონომიკური გამოცდილებებიდან და რა უნდა გავუმეტყველოთ ჩვენი გამოცდილება თუნდაც ეს განვითარებული ეკონომიკაში რა იყო კარგი მომსწრებელი აღიარება და პასუხისმგებელი სამიტო პრეზიდენტის გამოგონებო და ქართული მოდელი თავისუფლებულია ყველაფერს ვიდრე კარგი გზა რომელიც გაიარა რომელიც იგი მოხალხის პრეზიდენტობაზე მიზნები ნაკონდო ყველა იწევს და ეს აჩაბული კაპიტალიზმი და ძალიან და ეს მაგას ვერ უწევდა ხუმრო აჩაბული ილიოჯოჯოჯოჯ ჩარჩუს და აჩაბული კაპიტალიზმი საქართველოში ალბათ ეხლა თუ განადგურება მისი ვერ მოხდება მაგრამ მისი ფრთები უნდა შეიკოცოს და სახელმწიფო უნდა დაიკავოს ის
საქართველოს. ამიტომ სახელმწიფო არჩევა კარად უნდა იყოს ყველა ეკონომიკური სასამართლო და ოფიციალურად Proszę Państwa, სასაგებო ხასიათი ჰქონდა ჩვენ შემდგომში გავაგზავნებთ მუშაობას. რიგი პრობლემების დამუშავებულია. პრობლემების საკითხ მატერიალურ შეიძლება შეიძლება. თავი საერთოდ შემოგვიყვანს და მე ვფიქრობ, რომ მოსაზრების ჩვენი ინოვაციაა, არა აქტიური რესურსი, ამის სრული აღწერა, საჭირო ინვენტარიზაცია. აი მაგალითად ჩვენ ვიტყვით მიწის რესურსების ინვენტარიზაცია. აი ინდივიდუალურ რეგისტრაცია სხვა არის. ინვენტარიზაცია სულ სხვა რაღაცა. არ იქნება ინვენტარიზაცია მაშინ მიწის სარგებლობის სისტემას ვერ შემოავალია. თუ ეს სისტემა არ იქნა, ადგილობრივი თვითმმართველობა თავით რადიკალური პროგრამას ვერ გააკეთებს. ჩვენ ქვევიდან ზემოდან უნდა მოვიდეთ, სამუშაო ადგილების ინვენტარიზაცია, სად რა გვაქვს, რა არის პერსპექტიული, როგორ შეიძლება ამის გამაგრება, საინტერესო აზრები წამოვა, მაგრამ ამას უნდა სულიერის დონეზე სამართალდამოვა და პირველი რიგის სამოცანა მე არ ვიცი რატო არაკეთებენ ამას ეკონომიკის სამინისტროს ეკონომიკის განვითარების სფერო მას ანალიტიკური ცენტრი უნდა ჰქონდეს რომელიც საქართველოს ეკონომიკის განვითარების პროგნოზებს კი არ აკეთებს არამედ მეზობლები როგორ არიან და ვის თანახმად მსოფლიო ბაზარი საერთო ბაზარი იქ შეიძლება 9% შეხვიდე და დარგი გადაარჩინო ქვეყნის ჩვენთვის ეს არის გასაკეთებელი და აუცილებლად საჭირო არის პროგნოზირებისა და სტრატეგიული დაგეგმვის სამსახურების შექმნა